ამარჯობათ მეგობრებო, ყველას მოგესალმებით. ქართველებს, ვინც ნამდვილად ამ თამაშს თამაშობს და მინდა რომ პატარა ვიდეო ჩავიწერო, მოკლედ იმ ქართველებზე, რომელიც დღესდღეობით ამას თამაშობს, ერთობა და ნამდვილად სურვილი გვაქვს, რომ ერთად ვიყოთ და მეტი სიამოვნება მივიღოთ, რა თქმა უნდა, ამ თამაშისგან. პირველ რიგში მინდა დავიწყო იმით, რომ გადავწყვიტეთ, რომ პატარ-პატარა ვიდეოები ჩავიწეროთ. იქიდან გამომდინარე, რომ უკვე ძალიან ბევრი, დაახლოებით 3 თუ 4 კაცი უკვე შეგვიძლია ვიომოთ კიდევაც. P5-ები ვართ ყველა თითქმის და კიდევ ძალიან ბევრი ქართველი ჩალიჩოს P5 გახდეს და შემოგვიერთდეს ჩვენ. აქედან გამომდინარე, მინდა რომ რამოდენიმე სიტყვით აგიხსნათ, თუ ქართველებს შორის ყველაზე ძლიერი ვინ არის. დავიწყოთ იმით, რომ ლაშა ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი ქართველია ძალითაც და პროცენტებითაც, რაც მას აქვს. პირველი პრესტი 5, რომელიც გახდა, ეს იყო ლაშა. აქედან გამომდინარე აუცილებელია რა, რომ ვახსენოთ ეს ადამიანი, იმიტომ რომ ერთ-ერთი ყველაზე მიზანსტრაფული, რომ შეიძლება ითქვას რა. შეუცვლია ხა ინტერნეტს, თორე ძალიან გაჭედა. ხო, რაც შეეხება ეხა მის სტატისტიკას, როგორც გახსენე, ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი ქართველი, რომელიც კი დღესდღეობით არის პირველი, რომელიც პრესტი 5 გახდა და მერე P6-ი ავიდა, ყველაზე, რავი, ასე ვთქვათ, მიზანსტრაფული რა. დავიწყოთ იმით, რომ ერთ-ერთი ძლიერია, 120 მილიონი აქვს თითქმის ძალა. კვლელობებითაც არ ჩამოვარდება ნამდვილად არავის და პროცენტებითაც, რა თქმა უნდა. მეორე სიძლიერეთა შორის არის იკა, რომელსაც ხაი გვერდით მიზის, თითქმის 61 გამხდარა უკვე, 61 მილიონი და რავი, მართლა კაი მოთამაშია, ბევრი რამე იცის. არ ვიცი მესამე უკვე სიძლიერით ვინ იქნება. Ну, მესამე პრესტიჟ 5, რომელიც გავხდი მე ვარ ამ სამეფოში, სადაც ვარ ქართველები, ხა სხვა სამეფოებში არ ვიცი ნამდვილად, რამოდენიმე ბიჭს ვიცნობ, უბრალოდ ლაშა იცნობს, მაგრამ არ ვიცი იქით რა ხდება, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მესამე ვარ მე, რომელიც პრესტიჟ 5 გახდა აქ. არ ვიცი რამდენად ძლიერი ვარ. მაქვს ოქროს სვანი, კიდე ვაუნჯობესებნელა და რავი, ძალიან ბევრი ქართველია კიდე, რომელიც თამაშობს, ნიქსონა, ივანე და კიდე რამოდენიმე ბიჭი, რომელიც ცდილობენ, რომ დაგვეწიონ, პრესტიჟ 5-ები გახდნენ და ჩვენთან ერთად იომონ. მოკლედ, ერთი სიტყვით მინდა რომ გითხრათ, რაც მთავარია, ჩვენ ვართ ალიანსში, კორეელების ალიანსია, რომელიც ნომერ პირველია, შეიძლება ითქვას, ძალით. უბრალოდ ეხლა ომი გვაქვს ჩინელებთან, სხვადასხვა ძალიან ძლიერი ჩინელები არიან, მესამე ადგილზე არიან ისინი ძალით, მაგრამ ძირითადად ყველა ძლიერი მოთამაშე ყავთ, ანუ ბევრი სპენდერია რა. აქედან გამომდინარე გვიჭირს ცოტა მათთან ბრძოლა, თუმცა კონდა შანსი, რომ რამოდენიმე ციხე გაგვენულებინა მათი, მაგრამ ფარი დაიდო. დაჟე ვიდეოც არის გადაღებული ნამუს გვერდზე, შეგიძლიათ ნახოთ, ლაშას გვერდზე YouTube-ზე, სადაც დებს ვიდეოებს. მე გადავიღე, უბრალოდ ფარი დაიდო, თორე საშუალება ქონდა გაგვენულებინა P6-ი იყო ის ციხე. რაც შეეხება ჩვენ სასტავს, ანუ ძალიან ბევრი ეროვნების ხალხია ჩვენ ალიანსში, როგორც ხედავთ, არც ჩვენ არ ჩამოვარდებით ძალით, უბრალოდ ბევრად ნაკლები სპენდერი ყავს ვიდრე მათ. ანუ ბევრი ჩვეულებრივი მოთამაშია. მოკლედ, პირველი ვიდეოსთვის იმედია ამომწურავად, ასე ვთქვათ, შესავალი გავაკეთე, რომ წარმოდგენა შეგექმნათ დაახლოებით
სადვართ ქართველები როგორ ვართ, შემდგომში უფრო ვეცდები რომ დაწურულებით თითოეულ მოთამაშეზე ვისაუბრო, მათი ადგილები ვნახო რომ განახოთ, სად არიან, როგორ არიან და ვეცდები გავაგრძელოთ და უფრო პოპულარული გავხადოთ ეს თამაში. მოკლედ კეთილი სურვილებით თავს გაუფრთხილდით და რაც მთავარია განვითარდით, რომ უფრო მეტი და ძლიერები ვიყოთ. აბა თქვენს წარმატებები.